რატომ დააბრალეს პარლამენტის თავმჯდომარეს სახელმწიფო მიწის მისაკუთრება? ნეთ გაზეთმა გავრცელებულ დეზინფორმაციას შეცდომა უწოდა. განმარტებაში კი აღნიშნა, რომ შალვა პაპუაშვილის ქონებრივ დეკლარაციაზე და საჯარო რეესტრის ზოგიერთ მონაცემზე დაყრდნობით დარჩათ შთაბეჭდილება, რომ მან სახელმწიფოს კუთვნილი მიწა ერთლარად დაირეგისტრირა. ეს შთაბეჭდილება კი ოპოზიციისთვის კარგ საბაბად იქცა. ტყუილის გამოვლენა მათთვის საინტერესო უკვე აღარ აღმოჩნდა. ანუ გიჩხიკვაძე გიამბობთ. Дезинформационная кампания Шалва Папуашвилис წინააღმდეგ. Нетгазети Батумელების მიერ მომზადებული სტატია, რომლის მიხედვითაც თითქოს Шалва Папуашвилმა სახელმწიფო ქონების მისაკუთრება ერთლარად სცადა, სიცრუე აღმოჩნდა. ინფორმაცია, რომ ყალბი ამის აღიარება თავად გამომცემლებს მოუწია. ბოდიშიკი მხოლოდ მკითხველს მოუხადეს. ონლაინ გამოცემების რედაქტორები დამატებით კითხვებს გაურბიან. Шалва Папуашвилис ამბავთან დაკავშირებით რო ჩაგწეროთ. Შემთხვევით რა სასწაროთ ინი. ჩვენში და სტანდარტით როცა უშვებ შეცდომას და შვებულ შეცდომას ვაღიარებ, რა შეიძლება დანარჩენ საკითხს რაც დავწერეთ იმაზე მეტი თქმა არ შემიძლია მე და გთხოვთ გამოიყენოთ ის ტექსტი რაც არის გამოქვეყნებული. ქვეყნის პირველი კანონმდებლისთვის მის წინააღმდეგ გაგორებული დეზინფორმაციული კამპანია კიდევ ერთი მაგალითია იმისა, თუ რატომ არის აუცილებელი ქვეყანაში გამჭვირვალობის კანონის მიღება. მოუწიათ უარყოფა იმ დეზინფორმაციის, რომელიც გაავრცელეს, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს საჭიროებას გამჭვირვალობის. სხვა შორის, ნეთგაზეთ ბათუმელებს არ აქვს მითითებული, ვისგან ფინანსდებიან. როგორც წესი, გამოცდილება აჩვენებს, რომ შემდეგ აღმოჩნდება ხოლმე, დგას ამერიკის დემოკრატიის ნაციონალური ფონდი და ევროპის დემოკრატიის ფონდი. ეს, რა თქმა უნდა, აჩვენებს იმ პრობლემას, რომ ერთის მხრივ, შესაძლოა ევროკავშირი დეზინფორმაციასთან ბრძოლას 9 პუნქტში წეს და მე თვითონ აფინანსებს დეზინფორმაციას პარტნიორ ქვეყნის წინააღმდეგ, ეს პრობლემაა. ტყუილში მხილებული რადიკალური ოპოზიცია კითხვებზე თავის არიდებას კვლავ ორმაგი სტანდარტით ცდილობს. მაშინ როცა გუშინ მათ მიერ დამნაშავედ წოდებულ პარლამენტის თავმჯდომარეზე დაუზუსტებელ ინფორმაციას სოციალურ ქსელში აქტიურად ავრცელებდნენ, დღეს მათთვის სიმართლე საინტერესო აღარ აღმოჩნდა. ევროპული ინტეგრაციას რო ეს ქვეყანა კარგავს, მაგაზე უფრო მნიშვნელოვანი ამბავია პაპუაშვილი ირონულ პასუხისმგებელი იქნება მათ შორის ყველაფერ იმაზე, რაც ამ ქვეყანაში ხდება. თუ ეს ასე არ არის, წავიდეს და უჩიოს. რაშვაშია ფონდი და დამფინანსებელი. რადგან იყო ეს ინფორმაცია, ბუნებრივია, რომ ამ ინფორმაციას უნდა ან გადასწორება, ან ამ ინფორმაციას უნდა მეორე მხარის მიერ უარყოფა. დეზინფორმაციული თავდასხმა მართველი გუნდის დეპუტატებზე, რომ პირველი არ არის ამის შესახებ, დღეს უმრავლესობის ლიდერმაც ისაუბრა. მამუკა მდინარაძის განცხადებით, რადიკალური ოპოზიცია და მათ მიერ მართებული მედია საშუალებები საზოგადოების შეცდომაში შეყვანასა და ნეგატიური განწყობების შექმნას ცდილობენ. ფეიკებს ავრცელებენ, მათ შორის ჩემი განცხადების სახით. მათ შორის ვინ მიიღეს მონაწილეობას 29 ივნისის შეკრებაზე. ჩემ განცხადებას გუშინ ნახე. ძალიან ცნობილი ადამიანები იყვნენ ნაცმოძრაობას მიკედლებულები, აზიარებდნენ ჩემ განცხადებას, რომელიც არცად მითქვამს. რატომ არიან ასეთ ისტერიაში ეშინიათ და ამიტომ ავრცელებენ ქართული ოცნების ბანერებს, სადაც მონაწილეების სია გამოტანილი. რატომ ვითომ აშავებენ ამ ადამიანებს და ამ დროს არის ფეიკი? რატომ? იმიტომ რომ ეშინიათ, ისტერია. მგონია რომ განზრახ გაუშვეს არასწორი ინფორმაცია და შემდეგ ბოდიში მოიხადეს ვინაიდან როგორც წესი, როგორც ეს უარყოფითი პიარის მასშტაბლებლები ამბობენ და ქადაგებენ. როდესაც ადამიანს რამეს აბრალებ, მითუმეტეს ასეთი ძიმე პრავდება გაქვს, იმის წამკითხავის და გამზიარებელის გაცილებით მეტია, ვიდრე იმ ბოდიშისა, რომელიც ამის შემდეგ შეგილია მოიხადო. სიცრუეზე აგებული კამპანია არ უკვირს პრემიერ-მინისტრს. ირაკლი კობახიძის განცხადებით ხშირია ფაქტები, როდესაც უცხო ქვეყნიდან შემოსული ფული სწორედ დეზინფორმაციის გავრცელებაზე იხარჯება. რეალურად ამ სიცრუეს ვართ მიჩეული. ძალიან კარგია, რომ პარლამენტის თავმჯდომარე არასდროს არ ტოვებს ხოლმე რეაგირების გარეშე ასეთ ტყუილებს და ამ შემთხვევაში კარგია, რომ ეს მაინც გაბედა ამ კონკრეტულმა მედია საშუალებამ და აღიარა ეს ტყუილი, რომელიც გაავრცელა. ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ის, რომ სიცრუეს კონდეს ნაკლები გასახანი ქართულ საზოგადოებაში, გამჭვირვალობის კანონი, მათ შორის პირველ რიგში ემსახურება სწორედ სიცრუის და ტყუილის პრევენციას ჩვენს ქვეყანაში. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც რადიკალური ოპოზიცია და კონკრეტული მედია საშუალებები ყალბი ამბებით ცდილობენ საზოგადოების შეცდომაში შეყვანას.